25 დეკემბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში ლიპ კლუბმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონდა მიუსაფარი ბავშვებისთვის საქველმოქმედო ღონისძიება მურაბიანი მაჭკატების დღე გამართა. ღონისძიებაზე ლიპ კლუბის წევრებმა ასტრიდ ლინდგრენის ნაწარმოებები წაიკითხეს, გაიმართა კარნავალი. საღამოს თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი თეკლა ვეკუა უძღვებოდა. დღეს პირველი ღონისძიება გაკეთდა ლიპ კლუბის თაოსნობით, რადგან ახალი წელია, შობა, კარგი გაწყობა, გადაწყვეტეთ მიგვიძღოთ პირველი ღონისძიება ბავშვებისთვის, უნდა შეზღუდული ბავშვებისთვის, რომლებიც იყვნენ თბილისის საშიშმო და მეთვრამეტე სკოლიდან მოყვანილები და ძალიან ისეთი სიმბოლურია და კარგია, რომ პირველი ღონისძიება ასეთი მნიშვნელოვანი კლუბის მიეძღვნა სწორედ ასეთ ბავშვებს, რადგან კლუბი შემდეგშიც გეგმავს საქველმოქმედო ღონისძიებების ორგანიზებას და დიდი იმედი მაქვს, რომ ყოველთვის კარგად და ლამაზად ჩაივლის და ბავშვები ისევ ასეთი გახარებულები და კმაყოფილები იქნებიან. ღონისძიება მუსიკალურად გააფორმეს საბავშვო სტუდია ბასტი ბუბუმ, ჯგუფმა ინარ ბოისმა და თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებმა. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობისგან ბავშვებს საჩუქრად ასტრიდ ლინდგრენის წიგნები გადაეცათ. მურაბიანი მაჭკატების დამზადებაზე კულინარიის აკადემიამ იზრუნა. მე მიყვარს ტირამისუ, სპეციალურად ამ დღისთვის დაამზადა ტორტი, რომელზეც ასტრიდ ლინდგრენის წიგნები იყო გამოსახული. სტუდენტური კლუბის, ლიპ კლუბის ორგანიზებით ჩატარდა ღონისძიება, რომელიც ასტრიდ ლინდგრენის ხსოვნას მიეძღვნა. ღონისძიება მიეძღვნა მიუსაფარ და უნდა შეზღუდულ ბავშვებს, მიეწყო კარნავალი, რომელმაც გაახსენა ყველას ასტრიდ ლინდგრენი. ღონისძიების მხატვრულ გაფორმებაზე იზრუნა ბასტი ბუბუმ და ახალგაზრდულმა ბენდმა ინერ ბოისმა. ღონისძიების სპონსორები არიან მე მიყვარს ტირამისუ, კულინარიის აკადემია და ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა. ბავშვებს გადაეცათ ბაკურ სულაკაურის მიერ გამომცემული წიგნები და მე მიყვარს ტირამისუ და კულინარიის აკადემია, მათ გაუმასპინძლდა ტკბილეულით და მურაბიანი მაჭკატები.